ზამთრის კურორტებზე, ზაფხულის სეზონის გახსნა. ზაფხულის სეზონი გაიხსნა. ასე იყო სპორტის სიახლეები, რომელიც დიმიტრი ობოლაძემ გაგვაცნო. დიმა, მადლობა. თანამედროვე სტანდარტების ახალი გალერეა ეროვნულ არქივში, რაც იმას ნიშნავს, რომ დოკუმენტების გამოფენა უკვე ხანგრძლივი დროით იქნება შესაძლებელი. ხვალიდან დამთვალიერებლებს არქივში დაცული ისტორიული ექსპონატების ნახვა შეეძლებათ, მათ შორის იმ დოკუმენტების, რომლებიც პირველად გამოიფინება. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ამ გამოფენაზე იქნება გატანილი. ამბროსი ხელაიას და მისი მიმდევრების სასამართლო პროცესის ყველა ჩანაწერი ფართო საზოგადოებისთვის პირველად იქნება ხელმისაწვდომი. დოკუმენტი, რომელიც 1922 წლიდან 1924 წლამდე პერიოდს მოიცავს, უკვე მრავალი წელია საქართველოს ეროვნულ არქივშია დაცული, თუმცა მისი გამოფენა ამ დრომდე შეუძლებელი იყო. მიზეზი კი დოკუმენტების დაცვის განსაკუთრებული წესია, რომელიც უსაფრთხო ების და მოვლის გარდა ექსპოზიციასაც ეხება. ეს გახლავთ ეროვნულის არქივო ფონდის ნაწილი, შესაბამისად ჩვენ ვალდებულები ვართ ვიზრუნოთ მის უსაფრთხოებაზე, დაცვაზე, ყველა იმ პირობაზე, მათ შორის არის 1000 ტიპის კონტროლი, რომელიც აუცილებლად ჭირდება დარბა, საგამოფენო დარბა, რომელშიც ის იქნება წარმოდგენილი და ახლა უკვე გვაქვს ისეთი დარბაზი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს სრული შესაძლებლობა, ბევრად უფრო დიდი ხნით გამოფინოთ და საზოგადოება შეთავაზოთ ორიგინალები. აქამდე თუ მხოლოდ რამდენიმე საათით იყო შესაძლებელი მე-9 საუკუნის სახარების გამოფენა, ახლა უკვე ექსპონატი ერთი წელში, ერთი თვის განმავლობაშიც იქნება. უძველესი სახარების ექსპოზიცია კი ეროვნული არქივის ახალი საგამოფენო დარბაზის გახსნისთვის დაიგეგმა. გალერეაში ფოტომასალაც მოიყრის თავს. მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ აქ სხვადასხვა კოლექციებიდან ყოფილიყო წარმოდგენილი, ესე იგი სხვადასხვა ტიპის მატარებლებზე, აქ არის სტერილობიტი საბუთები, ფოტო საქართველოს სამხედრო ისტორია, ბატონიშვილების წერილები და დავით აღმაშენებლის დროინდელი საბუთები მომდევნო გამოფენამდე ახალ გალერეაში იქნება წარმოდგენილი. ყველა თანამედროვე სტანდარტების გათვალისწინებით 200 კვადრატულ მეტრზე ხვალიდან არქივში დაცული დოკუმენტების მხოლოდ დებინები გამოიფინება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისეთი საგამოფენო სივრცის ქონა, სადაც საშუალება გვექნებოდა საკმაოდ ხანგრძლივად გამოგვეტანა დოკუმენტების დედნები. ჩვენთან ძალიან ინტენსიურად მოდიან მკვლევარები. ანუ საზოგადოების ინტერესი საარქივო დოკუმენტების მიმართ საკმაოდ დიდია. საგამოფენო სივრცის მეორე სართულზე განთავსდება მედიათეკა, სადაც თავს მოიყრის წიგნები ძირითადად კინოსთან, ფოტოგრაფიასთან დაკავშირებით. კინოფოტო ლიტერატურის გაცნობა ახალ მედიათეკაში და უძველესი საარქივო დოკუმენტების ნახვა ერთ საგამოფენო სივრცეში უკვე ხვალიდან ნებისმიერი მსურველისთვის ხელმისაწვდომი იქნება.